საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახური სხვადასხვა აქტუალურ თემაზე შეხვედრების ციკლს აგრძელებს. ამჯერად სასულიერო პირებმა ცნობილ ქართველ პედაგოგსა და ფსიქოლოგთან, შალვა ამონაშვილთან ერთად ჰუმანური პედაგოგიკის საფუძვლებზე იმსჯელეს. რა განსხვავებაა ჰუმანურ და ავტოკრატულ პედაგოგიკას შორის? რაში მდგომარეობს ჰუმანური პედაგოგიკის არსი? რა კავშირი აქვს მას ქრისტიანობასთან? როგორ ხდება ქრისტიანობის უმთავრესი ღირებულებების მოზარდის აღზრდის პროცესში გამოყენება? ეს მცირე ჩამონათვალია იმ საკითხებისა, რომლებზეც ღონისძიებაზე იმსჯელეს. საუბარი შეეხო პედაგოგიკისა და თანამედროვე გამოწვევების ურთიერთმიმართებას, ასევე სასულიერო პირისა და მასწავლებლის როლს ბავშვისა და მოზარდის ცხოვრებაში. მხარეებმა ურთიერთ თანამშრომლობის სურვილი გამოთქვეს და მორიგი შეხვედრაც დაგეგმეს. თუ როგორ მიიღებენ ისინი ჰუმანურ პედაგოგიკას, ამაშემთვის დიდი აზრი აქვს. მაგრამ ეს პედაგოგიკა, მე მგონი, მათაც ჭირდებათ, იმიტომ რომ ბავშვებთან აქვთ საქმე, მშობლებთან აქვთ საქმე, უნდა დარიგება მიიცნენ, როგორ აღზარდონ, თანაც ეს დარიგება უნდა ემყარებოდეს ქრისტიანულ მოძღვრებას, ხა რა? ჰუმანური პედაგოგიკა კი ქრისტიანობიდან გამოდის. ამრიგად მე მგონია, რომ მათთვისაც რაღაც საინტერესო უნდა იყოს. ეს პედაგოგიკა გამოდის ქრისტიანული მოძღვრებიდან, მთლიანად კლასიკური პედაგოგიკა ქრისტიანობას ემყარება. მაგრამ ქრისტიანობაში არის თავისი მცნებები და დებულებები, ხომ? გიყვარდეს მოყვასი შენი. ახლა თომასებს უყვარს მოყვასი თვისი, ყველა ბავშვი მოყვასია. ის ცელკიც, ის მოუსვენარიც, ის დავალებაც ვარ შეასრულა, იმან რომ გაკვეთილ ჩაუშალა, ყველა მოყვასია. თომასებს რწმენა არ აქვს, თქვა ღვთის რწმენა, ან რაღაცა კეთილის რწმენა უნდა ქონდეს, მაგრამ ღვთისა ყველაზე მთავარია. თუ რწმენა არ აქვს და იქიდან არ გამოაქვს მეთოდები და პრინციპები თავისი, მას ყოველთვის შეეშლება ბავშვთან ურთიერთობებზე და გადაბა ძალაობაზე. რაც ახლაც ხდება. ჩვენ ახლა გავაერთიანებთ ამ ძალებს, თუ ჩვენი მამები ამავე განცდებით მოუდგებიან საქმეს, მრევლს ხვეატყვიან არაში, დედებს ეტყვიან, მამებს ეტყვიან, რა დაგემართ კაცო, მოუარეთ ბავშვებს, მიხედეთ მათ, ეს ახალი თაობა, ამას ეტყვიან მასწავლებლებს, რომლებიც იქ მოდიან, ხომ? ამან უნდა გამოიწვიოს რაღაცა გავლენა საქართველოს განათლებაში. ამგვარი შეხვედრები ტარდება ჩვენთანაც, ძალიან სასარგებლო არის, როგორც სასულიერო პირებისთვის, ასევე საზოგადოებისთვის, და რაც დრო გადის, ყოველ შეხვედრაზე უფრო მეტი სასულიერო პირი უერთდება ამ შეხვედრებს. დღეს შედგა შეხვედრა ბატონ შალვა ამონაშვილთან. ძალიან საინტერესო თემა არის და პრაქტიკული თვითონ სასულიერო პირებისთვისაც, რადგან თემა ეხებოდა ჰუმანურ პედაგოგიკას და თქვენ იცით, რომ პედაგოგიკა ვითარდება და ყოველ საუკუნეში რაღაც ახალ და არამარტო საუკუნეში, ყოველ წლიურად ახალი ხედვები არის ამ საკითხთან დაკავშირებით და სასულიერო პირს ჭირდება, ჩვენ ურთიერთობა გვაქვს როგორც ყველა ასაკის ადამიანთან, ასევე ბავშვებთან. ეკლესიას ყოველთვის ჰქონდა ფუნქცია, გარკვეული პედაგოგიკური, ანუ აღზრდელობითი, როდესაც სასულიერო პირს აქვს იცის მიდგომებით, როგორ მიაწოდოს მას სახარებისეული, ანუ ახალგაზრდა სახარებისეული ცოდნა ახალი პედაგოგიკით. ის ახალგაზრდა არის მომავალი ჩვენი ქვეყნის და ეს განაპირობებს პრევენციას წარმოადგენს, რომ საქართველოში მომავალში იყოს და მეტი მშვიდობა იყოს ურთიერთობაში, რომ კარგი ურთიერთობა იყოს და ქრისტიანული სახარებისეული ურთიერთობები და სიყვარულის უფლებას ჩვენში. ჰუმანიზმი ეს იმის და მიუხედავად, რომ არ არის სულთა ქრისტიანული ტერმინი და ქრისტიანობაში როგორც ასეთი არ არის დამკვიდრებული და ეს არის უფრო ფილოსოფიური ტერმინი მოგეხსენებათ, ამის და მიუხედავად ეკლესია ყოველთვის აკეთებს ერში არსებული ასე ვთქვათ ცნებების ტერმინების და არა მარტო ცნებების და ტერმინების, არამედ ზოგადად იდეოლოგიის იმ ნაწილის ამოკლებას, რაც შეიძლება სასარგებლო იყოს და ამ შემთხვევაშიც რა თქმა უნდა ჩემი აზრით დღევანდელი ტრენინგი და ზოგადად ეს ციკლი, რომელიც ემსახურება სასულიერო პირების ამდელოების უფრო მეტ ინფორმირებულობას ისეთ სფეროებში, რომლებიც ჩვენ შეიძლება არ გქონდეს ისეთ ინფორმაცია, ძალიან დიდ სარგებელს მოგვიტანს ეს ყოველივე, ვინაიდან ზოგადად ჰუმანიზმი თვითონ ძალიან ისეთი ფართო და ზოგადი გაგებით რომ ვთქვათ, ეს არის მიმართულება, როდესაც ხდება ნაკლებად დასჯაზე და უფრო მეტად ადამიანურ ურთიერთობაზე და ემპათიაზე დამყარებული კომუნიკაცია სხვადასხვა სოციალურ ჯგუფებთან. დღეს ეს ყოველივე ეხება ბავშვებს. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგია პირიქით, ამაში მეტი ინფორმირებულობა და მე ვფიქრობ, რომ არათუ შეიძლება რამე გამოვიყენოთ, არამედ ძალიანაც კარგად მოვარგებთ ჩვენს, ასე ვთქვათ, შვილებთან და არა მარტო ჩვენ შვილებთან, არამედ ზოგადად ახალ თაობასთან ურთიერთობას, რადგანაც მე ვეთანხმები იმ თეზის, რომ 21-ე საუკუნე ეს
აღარ არის დაშჯის და ზოგადად რაღაცა ესეთი ზომების მკაცრი და პირდაპირ ზომების მიღების საუკუნე. დღეს უფრო მეტი დიალოგი, უფრო მეტი ახსნა და ენის ადაპტირება საჭირო ვიდრე ადრე. ფიქრობ, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემაა ჩვენთვის. სასულიერო პირებისთვის გამომდინარე იქიდან, რომ აი ჩვენ პრაქტიკიდან უკვე ვაკვირდებით, რომ თანამედროვე ბავშვები აბსოლუტურად განსხვავებულები არიან, უფრო განსხვავებულად აზროვნებენ, უფრო გონება გახსნილები არიან და ჩვენ ხშირად, აი ხშირად მე პირადად გაუცხებელი ვარ ხოლმე იმდენად მაღალ დონეზე აზროვნებენ თანამედროვე ბავშვები და აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა ფეხმდაფეხ მიუყვეთ ჩვენს შვილებს, რომ მათ გვერდში დაუდგეთ მათი მეგობრები ვიყოთ იმ სიტუაციაში, როდესაც ისინი დგებიან ხოლმე ცალკეული პრობლემების წინაშე. ჩვენ ყველანი შვილების მშობლები ვართ, გარდა იმისა, რომ სასულიერო პირები ვართ და თან უამრავი ბავშვი მოდის ჩვენთან და ძალიან ბევრი ბავშვი ჩვენგან თანადგომას მოელის და ოღონდ თანამედროვე ბავშვს აქვს განსხვავებული მოთხოვნილება, განსხვავებული ხედვა აქვს სამყაროსი და აი ამ განსხვავებულ ხედვაში თუ ჩვენ მათ გვერდში არ ვიყავით, ეს რა თქმა უნდა სერიოზულ პრობლემას უქმნის სამომავლოდ ამ ბავშვებს. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ასეთი ლექციები დღევანდელი და კიდე მომავალში თუ კი ჩატარდება, ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენთვისაც, რომ ჩვენი შვილებისთვის უფრო კარგები ვიყოთ.